Ohes veluri, veluri dasavleti, tavisi cowboybit, gangsterebita da iaragit. Ik mudmivat saejo imijisa da sakcielebis khalkhi da tareshobs. Mat ერთი დღით ამერიკული დრამალები დათმეს და ქართველების გაველურება გადაწყვიტეს. Მოკლედ ბამბაში Wild Wild West Party გაიმართა. ჩვენ გადავდივართ ასე ვთქვათ სრულიად ახალ სისტემაზე ივენტების მხრივ, ანუ იქნება ჩვენ მთლიან მუშაობა სულ ინოვაციაზე და სულ აი ესეთ თემატურ ივენტებზე ასე ვთქვათ. დღეს მე ვარ Cowgirl, რადგან Wild Wild West Party არის ბამბაში და ძალიან ბევრი ხალხი მოვიდა და ჩვენ გადავწყვიტეთ ესეთი თემატური საღამო გავაკეთოთ. Hech ne da upravo vos DJ din gaio robos moherai ერთი შეხედვით აუცილებელი პირობა კავბოის ქუდი თავზე და იარაღი კამარში მხოლოდ ერთეულებმა გაითვალისწინეს, მაგრამ ამას ხელი ნამდვილად არ შეუშლია გიჟური ატმოსფერო შექმნილიყო. Ne ძალიან ძალიან გავაბიჯებ, დააგიჟეს მარგო უცკო და ირინა მერინიანი იარაღიშვილი. Ეს არის მარგო და ირინა. Შეიძლება ველურ დასავლეთს რამდენიმე წუთით ჩვენთან რომ შემოიხედა არ შეშურებოდა, მაგრამ ჩვენი გავაილდების მცდელობის პირველმა ეტაპმა წარმატებით ჩაიარა. Ამბაში გამართულ ივენტ სპეციალურად ამერიკიდან მოწვეული რეპერი G-Block-ი შეუერთდა. ელექტროვიოლინოს ჰანგებმა და Black Eyed Peas-ზე ამღერებულმა მარგო ლუჩკომ კი ფართი ყველაზე გიჟურ ფაზაში შეიყვანეს. Ძალიან მაგარი იდეა ასეთი ფარტის ჩატარება. იმედია ყველანი მაგრად გავერთობით, ვიცებობთ და გავგიჟდებით. დღეს აი ამ Wild Wild საღამოზე დავუკრავთ ჩვენთვის Wild Wild ვიოლინო. გაერთეთ, ისიამოვნო ჩვენთან ერთად. Have a good time. აი ასე გადმოინაცვლა ერთი ღამით ველურმა დასავლეთმა, არც ისე ველურ თბილისში. როგორც ბამბაში დაგვპირდნენ თემატური საღამოები გაგრძელდება. ჩვენ კი ისღა დაგვრჩენია მათი მორიგი გვირის გეგმები გავარკვიოთ და გარდასახვისათვის მოვემზადოთ.